Pandemiis dațebis dridan, ჩვენი ცენტრი აქტიურად არის ჩართული COVID-ის მართვის საკითხებში. Ქვეყნის მასშტაბით მოსახლეობას სასწრაფო და რეფერალური დახმარების 323 ეკიპაჟი ემსახურება. COVID პანდემიის დროს უფრო მეტად მნიშვნელოვანი გახდა სწრაფი რეაგირება. Centralurile sadispecerului samokmedebisa da programul uzrunelqopis danergvis shedegat mishnolovat gaunjobes da rogort dispecherisa da samedicino brigada shoris komunikatsia aseve samedicino dakhmarebis servisis operativuba. Tbilisi Tsinamdzhvishvilis kucha nomeri 121. Dovide. Danakhlebuli samedicino aghjurilobit nebismieri simdzimis patsientis momsakhureba shesadzlebia. Komunikatsiis uakhlesi aparatura sashonobas gvazlos operativulad miuigot informatsia. Ჩვენი ავტოპარკი 2014 წლიდან დღემდე 404 ავტომობილით განახლდა. მიმდინარე წელს ცენტრის ავტოპარკს რთულ რელიეფზე გადასაადგილებლად 33 მაღალი გამავლობის სასწრაფო დახმარების ავტომობილი და 5 რეანომობილი შეემატა. გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკი ყოველწლიურად დაახლოებით 20%-ით ახლდება. შესაბამისად, მომავალ წელსაც გაგრძელდება აღნიშნული პროცესი. Საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრი ქვეყანაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამსახურია. Სამედიცინო პერსონალის პირობების გაუმჯობესება ჩვენი უწყების პრიორიტეტია. Ჩვენ გახსენით საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ახალი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი 57 ადმინისტრაციული შენობა და მიმდინარეობს კიდევ რამდენიმე ცენტრის მშენებლობა. Ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდა და აღიჭურვა 341 სოფლის ამბულატორია. Მომავალი წლიდან დაგეგმილია სამედიცინო მოტოციკლეტების შემოყვანა. Გადამზადებული მოტოპარამედიკოსები გადაუდებელ შემთხვევაზე სწრაფი რეაგირებით უამრავი ადამიანის სიცოცხლის გადარჩენას შეძლებენ. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენს პერსონალს როგორც რეგიონებში, ასევე დედაქალაქში ქონდეს ერთნაირი სამუშაო გარემო, გამომდინარე აქედან დაგეგმილი არის მომავალ წელს თბილისის რაიონული ცენტრების განახლება და მათი რეაბილიტაცია, ასევე მნიშვნელოვანი არის იმ ადმინისტრაციული შენობის აშენება, სადაც განთავსდება ერთიანი რეაგირების ცენტრი. მიმდინარე წელს მილიონამდე მოქალაქეს გაუწევთ გადაუდებელი სამედიცინო დახმარება. დღეში დაახლოებით საშუალოდ 4000-მდე ზარი შემოდის. წელიწადში საშუალოდ 1 000 000 ნახევარი გამოძახება გვაქვს. Საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრი შენი სიცოცხლის გადასარჩენია.